დებატ ტურნირის საგანმანათლებლო ინიციატივების ქართული ასოციაციის ეგიდით ტურნირი თემაზე სიკვდილი დასჯა გამართლებულია. მონაწილეობა ბოლნისის, მარნეულის, კრწანისის, გარდაბნის, რუსთავისა და სხვა მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებმა მიიღეს. დებატების ფარგლებში ოპონენტი გუნდები დასმული საკითხის ირგვლივ კამათობდნენ. მისი მიზანი ახალგაზრდებისთვის არგუმენტირებული მსჯელობის კრიტიკული აზროვნებისა და დებატ გუნდის ორგანიზებით გაიმართა რეგიონული ტურნირი დებატებში, სადაც მონაწილეობას იღებენ მარნეულის, ბოლნისის, კრწანისის, ნორიოს, გამარჯვების, გარდაბნის და რუსთავის საჯარო სკოლების მოდებატეები. დღეს არის შესარჩევი თამაშები, ჩატარდა ორი თამაში, მტკიცებით და ვარ ყოფილ პოზიციაზე, ხოლო შემდგომ გაიმართება ნახევარფინალები და ფინალური თამაშები, სადაც გამოვლინდება ქვემო ქართლის ჩემპიონი გუნდი. რეზოლუციას წარმოადგენდა სიკვდილით დასჯა გამართლებულია და რავი, ყველა, ანუ თითოეულ მონაწილე გუნდს უნდა ეთამაშა ორი თამაში, ეს იქნებოდა მტკიცებით და უარყოფელი, ანუ თითოეულ გუნდს გვეძლეოდა იმის საშუალება, რომ დაგვემტკიცებინა როგორც ერთი მხარე, ასევე მეორე მხარე.